ორფეზეთ იყო უსაფრთხოება, ესტრებოდნენ ევროკავშირის ლიდერები, ჩვენი მთავარი გამოწვევაც დეოკუპაცია და უსაფრთხოება, რა იყო თქვენი მთავარი გზავნილი თხოვნა და ის რაც არის მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად ეხლა საქართველოსთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ძალიან წარმატებული, მე ასე ვიტყოდი, ძალიან შინაარსიანი შეხვედრები. Ну, განხილვის თავარი თემა, ბუნებრივი თქვენ გესმით ძალიან კარგად, რომ იყო უკრაინა და ომი უკრაინაში, რომელიც არ ჩერდება და არავინ არის როდის დასრულდება, ეს არის მთავარი გამოწვევა. უკრაინის გარშემო და აქედან გამომდინარე უსაფრთხოების რისკები, რომელიც შექმნა ამ ომმა და რომელიც არის გადამდები, ასე ვთქვათ, მთელი ევროპისთვის და მთელი რეგიონისთვის. Და ბუნებრივია, ესეთ ქვეყნებს, რომელსაც აქვს თავისი ტერიტორიული პრობლემები, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების პრობლემები, რომელიც გვაქვს ჩვენ საქართველოს, რა თქმა უნდა, ეს ორმაგა და სამაგად არის უფრო საყურადღებო. მე ასევე მქონდა, მივიღე მონაწილეობა მრგვალი მაგიდის ფორმატში, რომელსაც გაუკეთა მოდერირება, გაუკეთა მოდერატორობა, გაუკეთა ბრიტანეთის პრემიერმა და პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა. აქაც განხილვის მთავარი თემა იყო უსაფრთხოების საკითხები. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ სამწუხაროდ აგვისტოს ომის შემდეგ მაშინდება მსოფლიომ და მთელმა საერთაშორისო თანამეგობრობამ არასათანადო ყურადღება მიაქცია ამ ომს, ჩვენ ომს, რომელმაც გამოიწვია ჩვენი ქვეყნის 20%-ის ოკუპაცია და მას შემდეგ მოგესალმებით რუსეთმა სამხედრო ბაზები განათავსა ჩვენს ტერიტორიაზე. და მე მათ უთხარი კიდევ ერთხელ ჩვენს ევროპელ კოლეგებს, რომ ეს იყო შეცდომა, რომ არ მიექცა სათანადო ყურადღება აი ამ ოკუპაციას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის დროებით ოკუპაციას. და ასევე მე მათ უთხარი, რომ სამწუხაროდ მაშინ არავის არ გამოუთქოს ინიციატივა, რომ დაეწესებინათ სანქციები რუსეთისთვის და რაიმე სერიოზული, ასე ვთქვათ, რეაგირება მოეხდინათ. ეს იყო შეცდომა და ჩვენ ამ შეცდომის შედეგებს ვიმკით დღესაც. ეს არის პრობლემა. ყველა მეთანხმებოდა ამ შეფასებაში, სხვა დროს მინდა ვთქვა. ასევე მე მქონდა საუბარი იმის თაობაზე, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან, თუმცა სიმბოლური, მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს შემდეგ ეტაპის, ანუ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. მე მათ ვუთხარი, რომ ჩვენი ქვეყანა არის სრულად მზად და ჩვენ ივნისის ბოლოს დაახლოებით უკვე დავასრულებთ ყველა ამ პრიორიტეტის შესრულებას და რა არჩევანი შემდეგ უკვე ბოლო სიტყვა სათქმელი იქნება ევროპაზე. მე მათ ვუთხარი, რომ ამ სიტუაციაში, ამ მეტად რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება არსებობს ევროპაში, რომ საქართველოსაც, როგორც მოლდოვას და უკრაინას მისცეს სტატუსი, ასევე მოგვანიჭონ ჩვენ სტატუსი. აი ეს იყო ძირითად საკითხები და ვუთხარი, რომ წინა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ჩვენც აბსოლუტურად გაუგებარი იქნება, ეს იქნება მორიგი უსამართლობა და იქნება ძალიან დიდი სტრატეგიული შეცდომა. ამაში ჩვენი კოლეგები მეთანხმებიან, ჩვენ, მე ასევე მქონდა რამდენიმე სხვა ორმხრივი შეხვედრებიც, მქონდა საუბარი პრეზიდენტ მიშელთან და სხვებთან, სხვა ლიდერებთან, ევროპელ ლიდერებთან და მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ შევინარჩუნოთ და ამას სხვა შორის ყველანი დიდი, ასე ვთქვათ, ახტუანებით ხას უსვამენ, რომ ჩვენ უახერხეთ შვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის შენარჩუნება, აი მიუხედავად ამ გამოწვევებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს და ჩვენ მივდივართ წინ. აი ეს იყო მთავარი საუბრები. ხრიდან გაგზავნილები იყო. კი ბატონო, გაგზავნილო. კანდიდატობა სტატუსთან ძალიან ბევრ ლიდერს ვესაუბრეთ დღეს და ისინი ამბობენ, რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ მომავალს. ახლა ჯერი არის საქართველოზე, რომ შეასრულოს რეფორმებიო. აი თქვენი ამ პოზიციების მოსმენის შემდეგ როგორია განწყობები და თუ გაქვთ პოზიტიური გადაწყვეტილების მოსმენის მოლოდინი წლის ბოლოს? მე ვისაც ვესაუბრე, ჩვენს ევროპელ კოლეგებს, მეგობრებს, ყველასგან მივიღე სიტყვიერი დაპირება, რომ ისინი მხარს დაგვიჭერენ, როცა იქნება განხილვა ჩვენი საკითხის. ისინი აღიარებენ იმ პროგრესს, რომელსაც ჩვენ მივახციეთ. ესმით ძალიან კარგად, რომ ჩვენ ქვეყანა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში და მე მიმაჩნია, რომ ძალიან რთული იქნება სხვა აზრის გამარჯობა, იმდენად კარგად ესმით ეს რეალობა.
Aș mîndu da metcua. Meure și gîtcua budeșii. Bătănul premier Batislav Standa găsește bătmîndă gîtcut moderator ma conferinția ze. Da gîsuat gîtcua tura aristcueni azrit omistat grebis mizezi Ucraina și. Razet stcueni cuitrom ertertî mizezi aris isrom Ucraina surs cahtes NATO cevri. Razet smocua talem zapri critica sa cartueloși aseve criticuri comentare bicăcetes Europarlamentis zarmomat gîlebis națilma. Iho aseve critica 600 kilometrian epizodze tkueni sitqis da anu itkua rom aspiranti kueqnis lideri ar unda adanashaulebdes NATO-s. Tkuen ras fikrobt amaze, ras upasukhebdit im oponentebs, romlebits uke mesame dghia rats aketeben kommentarebs am temaze. Es imdinad chemtvis araseriozuli iqo, tkuen rom ar gegitkhat, es shegitkva rom ar dagesvat, me albat amaze ar găvăgătebdi comentarii, scuagan, ce mi-e inițiativit, magram. Adgan spitret, mi-e indagi de vârtel, gan martu. Ce mi-e scuagan, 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 mi-e Sur am deni medrii şemdeg, plus meure tu mesam medres. Cabotoni Ursula von der Leyen gama vida. Igi ved darbaş torstebi, Bratislavaşi, manat squa formulire bitu vrau sitqua NATO smagi vrat qua evropuli ojaxi, da tqua rom Ucraina imis gama izjeba trogorc iqo, me agar min armin daru brot, dava mahin jumi sinatkomi. Evropuli archevanis gama turme esegi mohtai somi, me utkru NATO-s gama mohtai, NATO-s gama gera, sqot, Ucraina surulis gama. Des, cuelam zalen gargaduici, ta serum, esares clasicuri magaliti. Imisa rugura amahinjeben, simartles, realubas, akahali araperi artkmula, miratkmula, NATO gerda odana șaule, mizdatska vașez, ratkmula absurdia, ho amaze rugoșeliba, seriozum adamienma, seriozum comentarii gaget, smagram. Cuelam zet sudir, esares. E gratkmula, asa gebet, cuelam amaze, tam cu tebide, cuelam cuelam am șepasebas, harsucert, magram. Tawar mindat cua. Aset uitarebași, roța cuecana, ce-i cuecana aris, tawa docupirebuli, tawa tawis gamuțovebia usta, cațha de bun mizanie, pentru că aveți NATO server de a rugăși ceuri, am dros, am cuecans premier-ministru Adana Shauleben, aset ara seriozul, aset cu ara seriozul bralde bebit, aset ciucreben, mi-a se uit rodi. Ratkma undaris, zalian, samzuharu. Tum sa mi-armicurs, es zalian maune beli da. Ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების მოღალატე და ინტერესების ძინაად მებრძოლი ძალებისგან და მათ მიერ დაქირავებული კორუმპირებული ლობისტებისგან მე არაფერი არ მიკვირს. Საერთოდ არც მაინტერესებს იმარლ გითხრათ ისინი რაც ითქვიან, მე მაინტერესებს ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ინტერესები და ჩვენი ხალხის ინტერესები. Და მაინტერესებს ის რომ მით უმეტეს მიუღებელია ნებისმიერი კრიტიკა იმ ძალისგან რომელმაც ომი ვერ აიწილა, რომელმაც დაკარგა ტერიტორიები, რომელმაც ჩააბარა რუსეთს ჩვენი ტერიტორიები დაუთმოდა, შემოიყვანა ჯარი და დააკანონა ოკუპაცია და ამის შემდეგ გადასცა რუსულ კომპანიებს სახელმწიფო ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა, კრიტიკული ინფრასტრუქტურა, გაუხსნა უიზო რეჟიმი და 1000 პრივილეგიები მიანიჭა. აი ამ ძალასთან, რომელმაც უღალატა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, მე რა თქმა უნდა არავითარი დიალოგი არ მექნება და მათი მხრიდან ნებისმიერი კრიტიკა არის აბსოლუტურად მიუღებელი. 600 კილომეტრთან დაკავშირებით. იბათო, რა შეიძლება ამ საერთოდ ამ ასე თქო საკითხს მე ვფიქრობ ისევ გამემეორებდი რომ ზალას რომელმაც სწორედაც რომ განაპირობა ჩვენი ტერიტორიების ჩაბარება რუსეთისთვის რომელმაც განაპირობა აი ეს დიდი უბედურება და ამის შემდეგ მოუწერეს ხელი კაპიტულანტურ რეზოლუციას რა თქმა უნდა, ასევე მიუღებელია და საერთოდ სასაცილო, რაზე უნდა გავაკეთო კომენტარი. ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენი ქვეყნის კონტროლირებადი საზღვარი თითქმის 600 კილომეტრამდე არის, კონტროლირებადი, არაკონტროლირებადი არის 300 კილომეტრი. ჩვენ ამის გამო ძალიან ბევრს მუშაობთ, რომ ეს 300 კილომეტრი დავებრუნოთ და გახდეს შესაძლებელი და რეალობად ვაქციოთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანება, ჩვენი ქვეყნის გაერთიანება და დეოკუპაციამ მშვიდობიანი გზით. Amaze, mimgoni, ăla normal radamias, kitku ar gaușteba. Ho? Ce-i nimtau ariamot scenarii? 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 Ce-i nimtau ariamot sc
stabilurubi da keti dgeobis perspektivis. Madam premiero, tkveni oponentebi gadanashaulebian, ro storet kveqnis kamtlianebis motivit titkos khelisupleba uars ambobs NATO-ze da es iqo deklarireba, tkveni ganxadeba iqo storet amisi deklarireba, ras upasuxebt oponentebs, romlebits ai am mimartulebit aketeben ganxadebes bolo dgeobis gamavlobas. Argumenti ar arsebobs, me amas vetqodi qvela kritikos, mat choris im dakirobulobistebs, romlotats ძალიან დიდი რაოდენობით თანხა აქვს აღებული სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც და შემდეგაც ახლა ჩვენ კარგად ვიცით მათ შორის ბოლო პერიოდში ვიტყოდი რომ მილიონები დახარჯეს თუნდაც ჩვენი ქვეყნის იმიჯის დაზიანების კამპანიაში მოგეხსენებათ რომ სააკაშვილის ოჯახმა მილიონობით დოლარი გადაიხადა დახარჯა როგორც ამერიკულ კომპანიებს გადაუხადა ასევე ევროპულ კომპანიებს იმისთვის რომ ჩვენი ქვეყნის რეპუტაცია იმიჯი დაეზიანებინათ და მე ამის ახსნა დამჭირდა ძალიან ბევრჯერ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან რომ საგავშ თურმე არ ვაწამებთ, არ მოვწამლეთ და ასე შემდეგ. ყველაფერზე, აი ამ ყველა ბრალდებაზე, ყველა მცილისამებაზე ძალიან მარტივი და ძალიან ძლიერი ამავდროულად პასუხი გაეცა სტრასბურგის გადაწყვეტილების შედეგად. მთელი ეს აი ეს ბინზური კამპანია, რომელიც აწარმოებს ჩვენ ქვეყნის წინააღმდეგ, ჩვენი ქვეყნის იმიჯი დასაზიანებლად, ჩამოირეცხა ამ ერთი ძალიან სამართლიანი და სწორი გადაწყვეტილება. სტრასბურგმა გადაწყვიტა, რომ საქართველოს მთავრობა არის მართალი და სააკაშვილი არის მტყუანი. და ყველა ეს ბინზური ცილისამება, რომელიც მომდინარეობდა ნიაღვარის სახით, მთელს მსოფლიოში. მთელს მსოფლიოში თქვენ კარგად იცით, რომ მთელს მსოფლიოს მოსდეს ინფორმაციები იმ თავზე, თქოს მოუწამლეთ, მოუკალით და ასე შემდეგ და ვაწამეთ. გამოჩნდა, რომ არაფერი არ ხდება. რატომ მოუარეს შორიდან და რატომ გიპასუხოთ ასე? აი როგორც უარგუმენტო და უსაფუძვლო იყო მთელი ეს კრიტიკა და ბრალდებები, ასეთივე უსაფუძვლო არის მათი განცხადებები ნატოსთან დაკავშირებით, ჩვენი თითქოს სურვილის შესახებ, რომ ჩვენ აღარ გვინდა არც ნატო, არც ევროკავშირი. ამ დროს ყველაზე მეტი და ერთადერთი ძალა, ვინც გააკეთა მაქსიმუმი და რეალური შედეგები მოუტანა ჩვენს ხალხს, ვარ ჩვენ. ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობა, ვიზო რეჟიმი, ევროპული პერსპექტივა და ნატოს სამხედრო ერთობლივი ბაზა, რომელიც მიგავხსენი ბატონ სტოლტენბერგთან ერთად. აი ეს არის შედეგები, მეგობრებო. ჩვენ შედეგებით უნდა დავასკვნოთ, გავაკეთოთ დასკვნები და არა იმ ყალბ ნარატივზე, რომელზეც ყოველთვის ჩვენი ოპონენტები აპელირებენ. ბატონო პრემიერო, ზელენსკის განცხადება მოვისმინეთ დარბაზში, მისასალმებელი სიტყვის დროს მან თქვა, რომ რუსეთის მოსაზღვრე ყველა ქვეყანა უნდა იყოს ევროკავშირის და ნატოს წევრი და ახსენა ამ კუთხით საქართველო, მაგრამ მისი გამოსვლის მეორე ნაწილში, როდესაც იყო მეორედ ნახსენები ჩვენი ქვეყანა, იყო ბელორუსთან ერთად და ზელენსკიმ თქვა, რომ დანაშაულებრივ უკანონო საქმიანობაში ვენ საქართველოს და ბელორუს. რას თქვენი აზრით, რას შეიძლება დაერქვას უკანონობა და რას გულისხმობდა საერთოდ ეს? გავიგე. Ну, в первую очередь, мне надо сказать, რომ ეს პირველ შემთხვევა იყო, როცა პრეზიდენტ ზელენსკი დაესრო ამ შეხვედრას. მე ერთი რამე და გავემეორო ისევ. მე ძალიან ასე ვთქვათ, განვიცდი იმის გამო, რაც ხდება უკრაინაში. ათასობით ადამიანი იღუპება ყოველ დღე, ნადგურდება ინფრასტრუქტურა, ქალაქები და ასე შემდეგ და ბავშვები, ქალები, მოხუცები ყველანი დაზარალდნენ და ზარალდებიან აი ამ ბრუტალური სასტიკი ომით. მე ერთი რამ მინდა კიდევ ერთხელ უსურვო ომში მყოფ ქვეყანას მშვიდობა, ამ ომის მალე დასრულება და ქვეყნის გამთლიანება. ეხლა რაც შეეხება ზელენსკის განცხადებას, მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ეს ქვეყანა ომშია, თვითონაც ომში არის და მე არ მინდა რომ გარკვეული სპეკულირების საფუძველი და საშუალება იმისთვის სხვა ჩვენი ქვეყნის არაკოთი მოსულნე ადამიანებს. მათ შორის ასევე დავამატებდი, რომ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ხშირად ზელენსკის და მისი მთავრობის განცხადებები სრულ თანხვედრაში არის ჩვენი ქვეყნის შიგნით მოქმედ მტრულ ძალებთან. მე გულისხმობ დესტრუქციულ ოპოზიციას, რომელიც არაფერს არ აკეთებს თუნდაც ევროინტეგრაციის გზაზე, რომ გამოიმარჯვოს ჩვენმა ქვეყანამ, რომ მიიღოს სტატუსი და აი ეს არის ეს იქნებოდა ჩემი კომენტარი. კიდევ ერთი რაც მინდა რომ გითხრათ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სათქმელი, რაც მე ჩამოვიტანე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან, იყო შემდეგი, რომ თუ რეალურად ევროპას და ჩვენს ევროპელებს სურთ, რომ იხილონ მინიმალიზებული, ასე ვთქვათ, შემცირებული პოლარიზაცია, მე მათ ვუთხარი, რომ სტატუსის მონიჭება ავტომატურად შეამცირებს და იყოს მინიმუმამდე
ქვეყნის შინით არსებულ პოლარიზაციას. Ეს ხარისხი ავტომატურად დაიწევს. Და მათ ეს არგუმენტი მოისმინეს და ვფიქრობ გაიზიარეს. Დიდი მადლობა. Კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ თუ რომელიმე ხელისუფლება რაიმე კონკრეტულ ხელშესახები გააკეთა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე, ან იგივე ნატოს გზაზე, ეს ვარ ჩვენ. Da, pirat, mi-am condat pativi, heli mumezera, sirebi ștahmebas, tau sparvačrubas, uvizor regimi, ce-mi drus da ihura, te vade buliba da mișem de gahta, ukwe, ka ihsna uvizor regimi, mi-am condat pativi, heli mumezera, opisor ganat schadzero, mi-am ce-mi șarșen șevitane, da mi-am vihte europul perspectiva, mi-am sabuzoze, da nače, mi-am natos, ce-mi narșe guicerebia, calismeva, ce-mi vihau, uite, timp tavari, contributori, ce-mi džarebis, afganeci, manamde, irakšic, ჩემი პრემიერობის დროს გავაგზავნეთ ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში ჩვენი ჯარი და ასე რომ მე ვფიქრობ რომ ჩვენი სურვილი ჩვენი ეს мотиваცია არის მე ვფიქრობ მოიტანს კონკრეტულ შედეგებს და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ყველა მერთად უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი რომ კიდევ უფრო მეტად დავაახლოვოთ ჩვენი ქვეყანა ევროპას და ნატოს